ჩვენი ძმა და მეგობარის, ჩვენი ძმაკაცის, ჩვენი ოჯახის წევრის ლევან ჩოხელის ბრძოლაზე. ესე იგი, ლევანმა უკვე გააკეთა განცხადება 23 აპრილს ჰავაის ერთ-ერთ კუნძულზე. გამართება ბელატორის მომდევნო ტურნირი, სხვათაშორის ძალიან მაგარი ტურნირი და ლევანი ებრძოლება იამაუჩის იაპონური წარმოშობის ბრაზილიელ მებრძოლს, რომელიც არის 15 ბრძოლა აქვს ჩატარებული ბელატორში, ვეტერანია და 70 კილოში, ანუ 155 ფუნჩი აქვს, არის განთესილას მეოთხე ნომერი. და იწევს თავისივე სურვილით, იწევს წონაში, ლევანის წონით კატეგორიაში ადის და უწევს მაინც და მაინც ჩვენ ძმასთან ბრძოლა. ანუ რა ხდება, წინა ბრძოლა მოუწია, როგორ ტიპი იყო 185-ში ადრე ვინისიუს დეხესუსი, ჩამოვიდა ქვემოთ, დაიკლო. ეხა უწევს, ანუ უფრო დაბალი კატეგორიიდან ამოდის ტიპი, მაგრამ ამას ისე ნუ შეხედავთ, თქოს აუ ეს პატარა არა. ეს ჯერთი ეს არის 155 ფაუნდი, არის ყველაზე ნიჭით დახუნძრული და ყველაზე რთული წონით კატეგორია ყველა ორგანიზაციაში აბსოლუტურად. იმაც საყურადღებოდ მომ, ვისაც UFC სპორტი გონია და მეც არაფერს არ უყურებს. ყველაზე რთული კატეგორია არის 70 კილოგრამი, სოფლიოში უკვე დიდი ხანია. და ეს ბიჭი არის მეოთხე ნომერი. მეოთხე ნომერია. ბიჭო, და მაგას მაგათი ერთი წამი და მაგას ვისთან აქვს? ჩანდლერთან აქვს, ხო? გონი. ეს რა ქვია, decision, ეს გადაწყვეტილებაზე, ხო? გონი. ო, გონი. და სერიოზული ყველაზე დიდი high profile ბრძოლა იქნება ლევანს, რაც კი ქონია დღემდე. Chokheli.